ახალიც ლის დღეები იწყება სადღაც შენ თოვლიდე მალე დაფარავს ქუჩებს და სახლებს ნახე ახალი წელიც მოგვადგა კარს ახალი წელია უკვე რამდენჯერ ერთად გვიმღერია გილოცავთ ჩვენ გილოცავთ თქვენ გულს უთმობთ ერთმანეთს ახალი წელია და სულ ერთად ყოფნა გვირჩევნია ჩვენ გილოცავთ ახალ წელს შემოგვიერთდით ერთად აღვნიშნოთ ახალი წლის დღეები მთელს ქვეყანაში საქართველოს მთავრობა გილოცავთ ახალ 2024 წელს